아버지 어머니 아버지 민 잘했으면 민 모이고 했어요. 지혈 가다야 됐어. 어다 매일 가다 그러시면 내가 나가서 브리즈인데 민 모이다 됐어. 사스타블리 브리즈. 90년도에 자유 왕은 자비 되었지. 그래서 그 민 찾게 됐잖아. 하라라라 했어. 아, 그래서 90년. 하라라라 했어. აქ რამდენიმე პირის წინ კარმა ახადა სახურავი და სამწუხაროდ თელი მეოთხე სართულზე ყველა ბინაში არის ჩამოსული ცხალი ამის გამო რა თქმა უნდა მითუმეტეს ახლა ძვიმიანია მინდიას გრიჩი და იხნენ მოსულები ქალაქიდან რამდენიმე ჯერ პირდებიან მაგრამ არაფერი არ შესრულდა როგორც ყოველთვის ზუგდიდში როცა არის ასეთი პრობლემები მოდის თავრობიდან წარმომადგენელი მაგრამ არაფერი არ ხდება ჩვენ სადაც დავდივარ ჯერ ერთი ძალიან ცუდი გზა არის აქამდე ნუ ამას თუ გზა ქვია და მე აი ასეთი სიტუაცია რომ დაგხვდება გუშინაც იხნენ მოსულებია ეთხობა გაიგეს რომ ჩვენ ვაპირებდით დაგმოსვლას დღესაც რწმუნებული თვითონ შეცუხდა და აქი ხომ მოსული და კიდე ერთხელ დაპირდა ბატონ ჯემალს რომ გაკეტებს ახურავს ერთხელ კი გააკეთეს თვითონ რაღაცა დროებით მაგრამ ისევ გაპუჭდა ესე იგი თანხადებს ბიუჯეტში ამაზე ან აგვიანებენ ამის გაკეთებას და თუ აკეთებენ, თუ ასეთი ბედნიერი ხარ, რომ ერთხელ მაინც გაკეთეს, გაგუჩდება ეგრევე, იმიტომ რომ ხარისხი არ არის და არიციან, ანუ საქმის ცოდნები არ არის.